მოდი ახლა გადმოვწეროთ ჩვენ თამაშის ძრავა, ანუ Unity, შემოდიხართ მის ოფიციალურ საიტზე. რა თქმა უნდა, იქნება დატანებული ეს ბმული, რომ გადმოხვიდეთ და როდესაც შემოხვალთ, აირჩიეთ თქვენს შესაბამის ვერსიას, ანუ ოპერაციული სისტემის მიხედვით რა. მე Windows-ი მაქვს, შესაბამისად Windows გადმოვწერთ და გადმოიწერთ Unity Hubs. Unity Hub-ი არის პროგრამა, რომელიც გვაძლევს, ანუ შუამავალი არის ჩვენსა და Unity-ს შორის რა. ამ პროგრამით შეგიძლიათ შეხვდეთ თქვენს ანგარიშზე, პროექტები შექმნათ, სხვადასხვა ვერსია გადმოწერთ Unity-ს და ასე შემდეგ. მოკლედ, როდესაც გადმოწერთ და დაინსტალირებთ, მსგავსი ფანჯარა გაიხსნება Unity Hub-ის. პირველი რასაც იზამთ, რა თქმა უნდა, შეხვალთ თქვენს ანგარიში, აი ასე sign-ins დააწევით. თუ არ გაქვთ, აგერ create one, შექმნით დარეგისტრირებით და თუ გაქვთ, კიდე შეგიძლიათ თავისუფლად Gmail-ით ან სადმე შეხვიდეთ, ასე ჩვეულებრივად, ახლა მე უცბად შევიყვან. ახლა დარჩა ლიცენზიის გააქტიურება. აი აგერ ამ ღილაკს დააწევით license management და აგერ activate new license მისცემთ. მერე პერსონალს მონიშნავთ და აგერ რომელსაც გინდათ არ აქვს დიდი მნიშვნელობა და რა თქმა უნდა უფასო იქნება სანამ $100,000 არ აცდება თქვენი შემოსავალი ამ თამაშის კეთებით რა. მერე ამას დააწევით done დავუცდით ლიცენზია მზად არის. ახლა რა თქმა უნდა ესენი არ იქნება თქვენთან, იმიტომ რომ მე პროექტები მაქვს შექმნილი მრავალი და ამის შემდეგ რასაც ვაკეთებთ, გადადიხართ install-ში და install-ში აი აქ აინსტალირებთ სხვადასხვა ვერსიას რა. აი ახლა დააწევთ თქვათ ads და ვერსია უნდა აირჩიოთ თქვათ რომელი გჭირდებათ. მე გამოვიყენებ ამ ვერსიას, ეს დაინსტალირებული მაქვს 2023 F1 ეს გადმოწერეთ თქვენც. უბრალოდ ახლა განახებთ დაახლოებით როგორ უნდა გააკეთოთ ეს. ads რო დააწევით, აირჩევთ ვერსიას აგერ მაგალითად. რაც არის LTS-ი, რაც არის მონიშნული უფრო კარგი ვერსიებია რა, ბაგები ნაკლები აქვს და ამ ვერსიას აირჩევთ თქვენ და ამის შემდეგ რას აკეთებთ? თქვათ მონიშნე ხო, ეგ next დააწევით და აი აგერ შეგიძლიათ კიდე რა უნდა მიამატოთ, ანუ კიდე რა გადმოწეროს, ხო? აი აგერ Android build support-ი მონიშნეთ, ეს იმიტომ რომ ამის გარეშე ვერ შეძლებთ რომ Android-ისთვის თამაში დაამზადოთ. iOS-ზე ცოტა რთულად არის საქმე, იმიტომ რომ Mac-ი დაგჭირდებათ, ანუ Mac-ის ოპერაციული სისტემა, MacBook-ი, რომ iOS-ზე დაამზადოთ ის რა თამაში. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ iOS-ისთვის ცალკე უნდა გააკეთო თამაში და Android-ისთვის ცალკე. უბრალოდ თამაშის ყველაფერს რო გააკეთებ ამ ძრავაში, აშენებისთვის, ანუ დაბილდვისთვის გჭირდება ეს ამ შემთხვევაში რა, iOS-ისთვის. მოკლედ, Android-ზე დავრჩეთ, მონიშნავთ Android-ს და ამას დამატებული უნდა მონიშნოთ აუცილებლად ეს. მე რა თქმა უნდა მიწერია ეს, ამიტომ რაფერს არ მონიშნავ, არც next არ დავაწევი, უბრალოდ გაჩვენებთ. და ეს რა არის? ეს არის პროგრამა, რომელშიც ჩვენ ჩავწერთ კოდს. პროგრამირებისთვის გამოვიყენებთ Visual Studio-ს, Community 2019-ს. და აგერ ჩვენს ჩაწერილ კოდს გადათარგმნის ეს პროგრამა კომპიუტერისთვის გასაგებ ენაზე და უკვე შეგვეძლება ამ ჩვენ თამაშის დაპროგრამება. მერე დააწევთ აი next. მერე აგერ მონიშნავთ ასე next კიდევ done და უკვე დაიწყებს გადმოწერას და დაუცით, როდესაც გადმოწერს. და მას შემდეგ რაც გადმოწერს, უკვე მზად ვართ, რომ გადავიდეთ შემდეგი ვიდეოსთვის.